დავაპირე ქართული ამაზონების კლუბის შექმნა მონადირე ქალების რა და რამდენიმე მეგობარი მყავს არიან ნაცნობები მაგრამ ცოტანი აუცილებლად უნდა ქალბატონები იმიტომ რომ მაგათი ეშხი და მაგათ დამოკიდებულება კიდე სხვა რამე არის ეს არ გამომაპაროთ ეს ინიციატივა აუცილებლად ჩავერთვი კიდე სხვა რამე არის იმით წარმოგიდგენიათ კლუბის სადაც ქალების მონადირეები იქნება საინტერესო და სხვანაირად ხედავენ ყველაფერს არა ისე როგორც მამაკაცები რა აი მაინც როგორ აი განსხვავებულად მაგალითად რა შეიძლება ხედავდეს მონადირე ქალი მონადირე კაცისგან მონადირე ქალი არ წასდება იმას უფრო თავშეკავებული არის უფრო სხვა ინტერესები აქვს უფრო მეტ იმას იღებს თვითონ ჩრდილო კავკასიაში რამდენიმე წლის უკან ცოლკმარი გერმანელები იყვნენ ჩამოსული სანადირო და მეც იქ ვიყავე და ისინი ჩამოვიდნენ ანადილები ჯიხვით და მე დახვდი იქ ჩემ მეგობრებთან ერთად ნახე რახნა დათხმული კონდათ ვინც პირველ ნადირს მოკლავდა ორი ლიცენზია ჰქონდათ მეორეც იმას უნდა ამოეხო და ქალმა მოასწრო პირველი წარმოგიდგენია შენ ქმარსოთ აბა ჩაიხია უკან გამოუშვა წავიდა და ის მოინადირე რაც უნდა მოენადირებინა წარმოგიდგენია ოჯახი ბევრია ევროპაში და ამერიკაში და განსაკუთრებით